Promets Amaxis, Hebehasuha, Molashulis, Matornik, and Molashuli, what was Sam Shubs about on Tornik and Madlot Gadatsimashimona Zillo. Mr. Spiro, she modded David Scott, Imaz Sauber, it auks at Makurabas Ratum, Dadgamines, Christers, Chidaratum Gadats, Dan Ratum Gachta, Maxis, Outsilabloba, Homer Gachta, I may Shagrneva, Mosaz Rebarum, Sak, actually, she is Leva Sabat in Rus Mirma, which this. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ პროდიუსერთვის. დიახ. პირველ რიგში მოგახსენებთ რატომ აღგაჩნდა ეს აუცილებლობა. პოლიტპატიმრებს ჩვენ რამოდენიმე პოლიტპატიმარმა რომელსაც გადავწყვიტეთ დღევანდელი აქციის ჩატარება. გადავწყვიტეთ რომ ხალხს გავახსენოთ უახლესი ჩვენი ისტორია. აი ამ პოლიტპატიმრებს 190 კაცს ვისაც პოლიტიკური ნიშნით მიენიჭა პოლიტპატიმრის სტატუსი. Am 190 კაცის გარდა კიდევ უამრავი ადამიანია, ვისაც უნდა ქონოდა პოლიტპატიმრის სტატუსი, მაგრამ მაშინ ისე მოხდა, რომ იმ ხალხს მიანიჭეს, მაშინ საპყრობილეში ვინც იმყოფებოდა. Თორე ვინც მანამდე დატოვა საპყრობილე, იმათ აღარ მიანიჭა. Მე ის თვამინდა, რომ უფრო ბევრია პოლიტპატიმარი, ვიდრე ეს პარლამენტმა მიანიჭა ხალხს. Მოკლედ, ის თვამინდა ამით. აი ამ პოლიტპატიმრის საქმეები არავის აღარ გამოუძიებია, მაგის შემდეგ და აღარ დაულაგებიათ. Თითოეული პოლიტპატიმრის საქმე, ჩვენი მოთხოვნა, ჩვენი აქციის მოთხოვნა დღევანდელ დღეს ის იყო, რომ თითოეული ადამიანის 190 კაცის, რაც მოხდა, როგორ მოხდა, როგორ მოხდა მათი დაკავებები, რა პირობები იყო, როგორ აწამეს, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რა მხედა დანაშაულებრივ ჯგუფთან აგვაქვს საქმე. Ეს იყო დანაშაულებრივი ჯგუფი. მიხეილ სააკაშვილი არის დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელი. Შეულებრივი ტერორისტული ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო მიხეილ სააკაშვილი. Ჩვენ გვინდა და ერთ-ერთი ჩვენი მოთხოვნა დღევანდელი აქციის იყო ის, რომ მასმედიასაც ვთხოვეთ ჩვენ დღეში ერთ-ორ პოლიტპატიმარს დაუთმოს ეთერი და ისტორიას მოუსმინონ. Რას მოყვებიან ეს ხალხი არა მოგონილს, არამედ ნამდვილ ფაქტებს. ბატონ თორნიკე, ეს რატომ სჭირდება საზოგადოებას ამ ისტორიების შეხსენება? თქვენი აზრით, რატომ არის ეს ამის საჭიროება, რატომ დგას? Ალბათ თავის დროზე უნდა ყოფილიყო ეს გაკეთებული ყველაფერი და დღეს აღარ დაჭირდებოდა, მაგრამ პოლიტიკური რაღაც ზეწოლებიდან ეს, ნუ ვერ გეტყვი, საიდან იყო, როგორ იყო, რანაირად იყო, პოლიტიკური ნება არისო. ყოველ შემთხვევაში იმისა, რომ ეს საქმეები გამოაშკარებულიყო და დადებულიყო. Და დღევანდელ დღეს ეს ჩვენ გავაკეთეთ, გავაკეთეთ რა, მოვითხოვეთ უბრალოდ ის, რომ მოგვეცეს საშუალება თითოეულმა ჩვენთაგანმა, თუნდაც არჩევნებამდე ან კიდე არჩევნების შემდეგაც გავახსენოთ უბრალოდ ჩვენ დავინახეთ რამოდენიმე დღის უკან რამოდენიმე ათასი კაცი. ხო, აი დღეს იამეტრებელმაც აღნიშნა მის შესახებ. უახლესი ისტორია გვინდა გავახსენოთ. დიახ, აი იამეტრებელმაც გამოთქვა ერთგვარი გაკვირვება იმაზე, რომ მაგალითად გუშინ წინ იყო ხალხრავალი აქცია თავისუფლების მოედანზე და მას გაუჩნდა ესეთი კითხვა, რომ რატომ არიან კიდევ, რატო არის ამდენი რაოდენობა ადამიანების, რომლებიც მხარს უჭერენ ან მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები არიან. თქვენ რა ახსნა გაქვთ? ზუსტად მაგიტომ ჩავატარეთ ეს აქცია. მეც გაკვირვებული დავჭი იმით, ამდენი ხალხი, ნუ გასაგებია როგორ ჩამოიყვანეს საიდან. ეგ იყო მთლიანი ოპოზიცია საქართველოსთან ყველა კუთხიდან, რო იტყვიან ქუძე კაციო ჩამოყვანილი. გასაგებია, მაგრამ ხალხი შეცდომაშია შეყვანილი და ხალხმა უნდა იცოდეს რეალური სახე მიხეილ სააკაშვილის. ეს არის დანაშაულებრივი ჯგუფი, რომლის ხელმძღვანელიც არის მიხეილ სააკაშვილი. სამუდამო პატიმრობა უნდა მიესაჯოს. ეს 6 წელი, 3 წელი, რაც მიხეილ სააკაშვილს ახმიჯილი, ეს არის აბსურდი ყველაფერი. ეს არაფერი არ არის რა. Ვერ წარმოიდგენთ, თქვენ კიდე ჟურნალისტები ხართ და იცით რა დანაშაულობებიც აქვს ჩადენილი. ხალხმა არ იცის კიდე ბოლომდე ესა და ეს გამიკვირდა მე, რომ ამდენი ხალხი რო იყო მოსული, ძალიან ბევრი ხარ იყო, ეხლა მოდი სიმართლე ვთქვა, კი, იყო რაღაც გარკვეული ხალხის ოდენობა მოსული, მაგრამ ისე რომ ვაი ვсё, დაიქცა და ოცნება აღარ არის ხელისუფლებაში და ნაციონალური მოძრაობა მოვა, მანამ გვერდები არა უდგეთ მაგათ, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ვეღარასოდეს ვეღარ მოვა. ნაციონალური მოძრაობა, პარტია თვითონ, როგორც ტერორისტული ორგანიზაცია არის აკრძალული, როგორც ფაშიზმი არის აკრძალული, ისე უნდა აკრძალოს საქართველოში. ეს თვითონ ჩვენთაგანმა პოლიტპატიმრებიდან დაწყებული და
ის ადამიანები, ვისაც პოლიტიკური პარტიების სტატუსი არ აქვთ მინიჭებული, უნდა მოუყვეთ ჩვენი ისტორიები. ხალხს უნდა გავახსენოთ, სად ცხოვრობდით. დღეს სად ცხოვრობთ და თუ არ დაუფიქრდებით, ხვალ სად შეიძლება რომ ვიცხოვროთ. ითქვა რომ ეს იყო გამა მოგენატრა. დიახ, დაასრულე და შემდეგ კითხვა დაგისვამთ. სამი კაცი ვერ დადგებოდა ქუჩაში. მოგენატრათ ეგ დრო ტელეფონზე ვერ დაილაპარაკებდით. ბიზნესი ერთი ბიზნესი მითხარით საცხობიდან დაწყებული რომ არაკაჩაღებდნენ და ფულს არ ართმევდნენ და აი სფერო მითხარით არა აქვს მნიშვნელობა. კარგი, ითქვა რომ ეს გამაფრთხილებელი აქცია იყო. დღეს იყო გამაფრთხილებელი აქცია. რას ნიშნავს ეს და რა გეგმა გაქვთ ამ ეს იყო გამაფრთხილებელი დღევან მოგახსენებ ჩვენ კიდე დავიზებით მოვილაპარაკებთ ჩვენ პოლიტპატიმრები და არა მარტო პოლიტპატიმრები ხალხს ხო შემოგვიერთდნენ და ყველასას გავითვალისწინებ და ყველანი ერთად უნდა დავდგეთ არ შეიძლება ზოგი განაწყენებული ამთავრობაზე ზოგი არა განაწყენებული ერთ-ერთი ის ადამიანი ვარ ვინც განაწყენებული არის ამთავრობაზე ერთ-ერთი პირველი 10 კაციდან ერთ-ერთი მე ვარ მაგრამ დღეს მაგის დრო არ არის რომ განაწყენებული იყო უნდა მიუტევამათ თუ რამე ვერ გააკეთეს და უნდა მიცეს შანსი რომ გააკეთონ და ნაციონალური მოძრაობა უნდა აიგზავნოს საქართველოში. ხალხს ვთხოვთ, დაგვიკავშირდნენ, მობრძანდნენ, ყველასაც გავითვალისწინებთ, ყველანი ერთად დავდგეთ და გავახსენოთ ხალხს. რა სისხლიან რეჟიმთან ქონდა საქმე, დღეს სადა ვართ და ხვალ სად შეიძლება რომ ვიყოთ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე მოლაშვილი საუბრობდა პირდაპირ. მადლობა თქვენ.